გავიღებთ რომელიღაც თამაშს, სახელი ისევ არ ვიცი. და პირველ რიგში გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. მრავლს დაესწარით. და დავიწყოთ ჩვენი თამაში. კაი, მოკლედ აქ რა უნდა ვქნათ? თავი, ანუ სხეულის ნაწილები უნდა მივამაგროთ. აი და აქ არა, აქ რატომ მივამაგრე? ფუ! იმედია კაცი არაა. ნუ ალბათ მიხვდით რასაც გულისხმობ. რა სახე რატო ეცვლება? ეს თავზე ძალიან ბანძობა იქნება, ამიტომ ეს რაღა დაობა. საფრთხობელა. ფუ, ვერ დავიძინებ ეს რა სასიხრობა. What? აა, დაჟე უნდა ვიჩხუბოთ მერე. მოდი. ვერც ვურტყამდა რა უნდა ვქნა. ეს რანაირად იყურება ჩემი მოწინააღმდეგე. ყველაზე გადაობა ისა. თავით რო დავდივარ. აუ, ყელში ჩავარტყე. თავით რანაირად ხტუნავს. კისერში აქვს ეგეთი გუნდი? კაი, შემდეგი დღე. ეს აქ. მოდი აბა ჩვეულებრივი ადამიანი ვსახოთ. ესე. ესე და ფეხი. არა, მოიცა, როგორ უნდა იაროს? იხტუნავებს? აუ, ძლივს ხტუნავს. სათვალე წავართვი იმას. მანამდე კი, ვერ ვეჩხუბები. სანამ მე ამას ვეჩხუბები, ამ ორ ხელებიანს თუ ორ რქიანს თუ რაც არის, თქვენ მანამდე დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ზარისღილა კი გააქტიურეთ და ავუყანოთ ეს ვიდეო 1000 ლაიქს, მეგობარო. ჩვენ კი გადავიდეთ შემდეგ დღეზე. ესე იგი, აქ რა გვაქვს? ორი თავი, ორი ფეხი და ორი ხელი. ჩვეულებრივად დავაწყობ სტანდარტულად. ოღონდ ხელები ცოტა ქვემოთ. თუ რატომ ამას გაიგებთ? ეს აქეთ და ეს აქეთ. ეს შეხოული ჰქონდა და მაგიტო, იმიტომ მერე რამე ხო არ ჭირს ქონა, იმიტომ. და ეს ამას ვეღარ ვიღებ. თუ რა? ეს. ჯანმრთელობა, მადლობა, არაფრის. ნიამ, ნიამ, ნიამ. აა, დაჟე ტირის. მოусმინეთ. ავიტირე რა. ცუდა. რატო არ ტირი ხარ? Can't remember my name. მოდი. აუ, ჩემს მეორე თავს ფუსა. აი, რა კაი ხმა იყო იმა რომ მცხო. დულის ხმა იყო. ბრამ ბრამ ბრამ. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ეს ვიდეო იყო ამ თამაშის part 1 და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი და წერეთ კომენტარში, რომ ეს თამაში გიჟობაა და ველოდებით მეორე ნაწილს. ამით მივხვდებით, რომ თქვენ გსურთ ამ თამაშის.